ყველაფერი უკან ბრუნდება. ეს არ გახლავთ სრურწმენა. ეს ცხოვრების დაუწერელი კანონია. სიკეთე, რომელსაც ადამიანი აკეთებს, ერთ დღეს უკან ბრუნდება, ისევე როგორც ბოროტება. ეს ბუმერანგის კანონია. არ ღირს იფიქროთ, რომ თქვენი ქმედებები შეუმჩნეველი რჩება. სამყაროს ყველაფერი ახსოვს, თუნდაც ადამიანებს დაავიწყდეთ. ზოგჯერ ბუმერანგის კანონი ამუშავებას ცოტა უფრო გვიან იწყებს, ვიდრე ველოდებით, მაგრამ დრო ყველაფერს თავის ადგილს უჩენს. წყენა, რომელსაც ადამიანი სხვებს აყენებდა, ერთხელაც მის თავზე მოდის. შესაძლოა არა იმავე ფორმით, მაგრამ გაკვეთილი ყოველთვის მოდის. სიკეთეც ასევე მუშაობს. ის, ვინც სხვებს ეხმარება და მხარში უდგას, ერთხელაც იხილავს, როგორ უბრუნებს ამ ყველაფერს ცხოვრება. ეს ყოველთვის ეგრევე არ ხდება, მაგრამ ამ მომენტის დადგომა გარდაუვალია. ამიტომ საჭიროა მეტი ყურადღებით ვიყოთ საკუთარ სიტყვებთან, ქმედებებთან და ფიქრებთან. არა იმისთვის, რომ ჯილდო მივიღოთ, არამედ იმიტომ, რომ საკუთარ თავს ჰარმონია შევუქმნათ და არა ნგრევა. ბუმერანგის კანონი გვახსენებს, რომ ცხოვრება სამართლიანია, თუნდაც ზოგჯერ სხვაგვარად გვეჩვენებოდეს.